ღვინის სექტორში კონტროლის გამკაცრების შედეგად დარღვევების რაოდენობა შემცირდა. ბოლო 6 თვეში შემოწმებული 135 კომპანიიდან მხოლოდ 8-ში დაფიქსირდა ხარვეზი. რა გზებით მოხერხდა დარღვევების შემცირება ღვინის სექტორში, როგორ მუშაობს სახელმწიფო კონტროლის მექანიზმი, ხარიღის დასაცავად ღვინის სექტორში განხორციელებულ კონტროლსა და შედეგებზე ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე ლევან მეხუსლასთან ერთად ვისაუბრეთ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მე და თქვენ ბევრჯერ გვისაუბრია ღვინის ხარისხის თემაზე და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ისეთი წლების განმავლობაში მტკივნეული საკითხი იყო, თუმცა ბოლო პერიოდში იმის გათვალისწინებით, რომ ძალიან ბევრი ახალი ბაზრისა და ისეთი ბაზრების მიმართულებით გვაქვს ზრდა, რომლებიც მხოლოდ ხარისხიან ღვინოს ითხოვენ და მიიღებენ რეალურად, საკმაოდ კარგი სურათი გვაქვს. თუმცა რას თავდაპირველად ამ კონტროლის მექანიზმზე რომ გამომახვილოთ ყურადღება, რატომ მიიღეთ მაინც გადაწყვეტილება, რომ ამ სექტორში კონტროლის მექანიზმი აგემოქმედებინათ და ის 6 თვის შედეგები, რომელიც მე მოკლედ ვახსენე, მთლიანობაში რა სურათს გვაძლევს? პირველ რიგში მივესალმები ჩვენ მაყურებელს, მოგესალმებით. უღრმესი მადლობა ამ საშუალებისთვის, დროისთვის. რა თქმა უნდა, პირველი რაც მე მინდა აღვნიშნო და თქვენც ბრძანებთ, რომ ღვინის ეროვნული სააგენტო არიშურებს ძალისხმევას მარკეტინგული ღონისძიებებისთვის და იმისთვის, რომ სახელი გაუთქვას ქართულ ღვინოს. შესაბამისად, ერთიორად მნიშვნელოვანია, რომ ყველაფერი ის, რასაც ჩვენ ყვებით საერთაშორისო ბაზრებზე, დავადასტუროთ შესაბამისი პროდუქციით. რაც გულისხმობს იმას, რომ მაქსიმალურად ახლოს უნდა იდგეს პროდუქტი მომხმარებლის მოლოდინთან, ან აჭარბებდეს იმ მოლოდინს, რასაც ჩვენ მარკეტინგის საშუალებით უქმნით. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ხარისხის კონტროლი და ზოგადად შესაბამისობასთან კონტროლი. ამ შემთხვევაში ჩვენ რამდენიმე წლის წინ ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მივიღეთ, მათ შორის გამოვარჩევ ის, რომ ყველა ღვინო, რომელიც ექსპორტზე გადის, ისინჯება სადეგუსტაციო კომისიის მიერ. იყო პერიოდი, როდესაც ისინჯებოდა მხოლოდ დაცული ადგილწარმოშობის ღვინოები და ასევე 2023 წლიდან სავალდებულო გახდა ადგილობრივ ბაზარზე სერტიფიცირება, რამაც სრულად უზრუნველყო იმ მიკვლევადობის, წარმოების მიკვლევადობის დაცვა, რაც საშუალებას გვაძლევს უკვე ბოლომდე ვაკონტროლოთ, ბოლომდე თვალი ვადევნოთ იმ საწარმოო პროცესებს, რასაც თქვათ იყენებენ საწარმოებში, მარნებში. ამ მიზნებისთვის გვაქვს სწორედ ორი მთავარი ინსტრუმენტი, ეს არის სახელმწიფო კონტროლი და ზედამხედველობა, რაც გულისხმობს სწორედ მარნებისში სიარულს და თქვენ ბრძანეთ, რომ აი წლის დასაწყისიდან უკვე 125 მარანში ვიყავით, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ციფრია ჩვენი აზრით და ამ ხრივ პირდაპირ მინდა მადლობა ჩვენ თანამშრომლებს მოვახსენო, იქიდან გამომდინარე, რომ ისინი იშურებენ ძალისხმევას სწორედ აი ამ კუთხით. და პლუს ეს არის საინსპექციო კონტროლი, უკვე უშუალოდ მზაპროდუქციის კონტროლი, როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე საბაჟო გამშვებ პუნქტებზე, სადაც ჩვენ ვიყენებთ ორ ძალიან ცნობილ კომპანიას, ეს არის SGS და ეს არის ბიურო ვერიტასი. ხო, საინტერესოა ეს როგორ ხდება ეს პროცედურა, იმიტომ რომ მარანში შემოწმება გასაგებია, მაგრამ საბაჟოზე ამის კონტროლს როგორ ახორციელებთ? კი, ეს სწორედ აი ამ ორი პარტნიორი კომპანიის საშუალებით ხორციელდება, ორი ძალიან ცნობილი აუდიტორული კომპანიის მიერ, რომლებსაც ფართოდ იყენებენ არა მარტო ღვინის სფეროში, არამედ თქვათ ნავთობის სფეროში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საბაჟოზე მოგეხსენებათ არის სპეციალური კომპიუტერული პროგრამა, რომელიც აბსოლუტურად შემთხვევითობის პრინციპზე, შემთხვევითობის ალგორითმით არჩევს რაღაც პარტიას, ამ შემთხვევაში რომ იმ ღვინოს, რომელიც მიდის საქართველოსთან საზღვარგარეთ, შემდეგ უკვე ერთვება ეს პრესტიჟული კომპანიები, რომლებიც მიდიან, თვითონ იღებენ ნიმუშებს ამ პარტიიდან, თვითონვე მიაქვთ ლაბორატორიაში და უკვე ადარებენ იმ ნიმუშს, რომელიც წარმოებლებმა წარადგინა სერტიფიცირების მიზნებისთვის. შესაბამისად, თუ ყველა პარამეტრი ემთხვევა, ყველა საჭირო მოთხოვნილი პარამეტრი ემთხვევა, ღვინო აგრძელებს გზას საერთაშორისო ბაზარზე. თუ ხდება ხოლმე ან დაუდევრობის შედეგად, ან რაღაც უყურადღებების შედეგად და არ ემთხვევა პარამეტრები ერთმანეთს, ხდება შესაბამისი ასე ვთქვათ, ტვირთის დაკავება
დაჯარიმება და უკვე ეს მანქანაში არსებული ტვირთი ხელახლა გარდის სერტიფიცირების ყველა პროცედურას. კი ბატონო, ამ მნიშვნელოვან ნაწილს ვეხებით ახლა მეც და თქვენს და საკმაოდ საინტერესო თქვენთან მადლობა გადავუხადეთ ახლა თქვენს თანამშრომლებს. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ყველა მიიჩნევს, რომ ღვინო კარგად ესმის, ღვინის ხარისხსაც კარგად აკონტროლებს და ღვინოზე მათ დაუსრულებლად შეგვიძლია საუბარი, ალბათ ასეც არის მეტნაკლებად, მაგრამ რადგან მაინც კვალიფიციური შეფასება ჭირდება, რამდენად არის ან მათ შორის ის ადამიანები, ვინც რეალურად ამ მარნებს ამოწმებენ, იმ კვალიფიკაციით დახჭურული, რომ რეალურად შეამოწმონ და სწორი დასკვნა დადონ და არ იყოს, როგორც საქართველოში არის, რომ აი შინაურული ან მეგობრული ამ ტიპის გადაწყვეტილებებს რამდენად გვიძლია რომ თავი ავარიდოთ და მივიღოთ რეალურად არსებულ სურათზე რეალური წარმოდგენა, რომ რადგან გვაქვს პრეტენზია, რომ ქართული ღვინო საექსპორტო ბაზრებზე აქტიურად უნდა იყოს გატანილი და გვაქვს ამის ამბიცია და მართლა ძალიან ბევრი შრომას წევთ მარკეტინგული კამპანიების კუთხით, ხო? ძალიან საინტერესოა, რამდენად კვალიფიციურად ვამოწმებთ აი ამ პროდუქტს. კი, რა თქმა უნდა, ყველა ჩვენი თანამშრომელი, ვინც მონაწილეობს აი ამ შემოწმებაში, არის თვითონაც პროფესიონალი, განათლებით მეღვინე ტექნოლოგი, ანუ ძალიან კარგად იცის ყველა პროცედურა, პლუს რა თქმა უნდა, დამატებით ტრეინინგებს გადიან და გადამზადებას სწორედ საკანონმდებლო კუთხით და ღვინის კანონთან შესაბამისობის კუთხით ზოგადად მნიშვნელოვანი, ახლა ბევრს გონია, რომ რაღაც ღვინო კარგია, რაღაც ღვინო ცუდია, არა, აქ მნიშვნელოვანი არის, რომ ღვინო უნდა შეესაბამებოდეს მის ეტიკეტს. კი ბატონო. ეს არის ანუ ის მოლოდინი, რაც ეტიკეტით, ვიზუალით ექმნება მომხმარებელს, შიგთავსი უნდა სრულად შეესაბამებოდეს აი ამ წარდგინებას. მე არაერთხელ მithქვია და ეხლაც ვიტყვი, რომ საქართველოში გვაქვს ჩვენ ის პოტენცია, რომ ნებისმიერი მომხმარებლის მოთხოვნა, გემოვნება დავაკმაყოფილოთ. ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ხრივ არის, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შესაბამისი ღვინო მივაწადოთ შესაბამის მომხმარებლებს. ჩვენ გვაქვს ნახევრადკბილი ღვინოები, ჩვენ გვაქვს ნატურალური ღვინოები, ჩვენ გვაქვს ბიო ღვინოები, ჩვენ გვაქვს ტრადიციული ღვინოები, ჩვენ გვაქვს კლასიკური ღვინოები და ჩვენ გვაქვს უნიკალური დავარგების პოტენციალის მქონე, თქვათ 20-30 წლიანი დავარგების პოტენციალის მქონე ღვინოებიც. ანუ ნებისმიერი პროდუქტი, რაც ამ დარგში არის, შეიძლება იყოს მოთხოვნადი, ჩვენ შეგვიძლია ამ პროდუქტის მიწოდება. კიდევ ერთი, რაც შეეხება ამ შემოწმების მექანიზმებს, სადეგუსტაციო კომისია, რომელიც მუშაობს ღვინის ეროვნულ სააგენტოში, არ არის დაკომპლექტებული ჩვენი თანამშრომლებით პირიქით. ყოველ დეგუსტაციაზე ჩვენ ვიწვევთ სწორედ კერძო სექტორის მეღვინეებს ან ლაბორატორიის სპეციალისტებს, ანუ ყველა იმას ჩვენ დაახლოებით 70 კაციანი სია გვაქვს. აი ამ სიიდან ყოველ დეგუსტაციას შერჩევითობის პრინციპით ესწრება სხვადასხვა დეგუსტატორი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველა მათგანი გახლავთ სწორედ კერძო მარნის თანამშრომელი ან შესაბამისი ლაბორატორიის თანამშრომელი. იმის გათვალისწინებით, რომ საკმაოდ კარგი შედეგები გვაქვს ყოველ შემთხვევაში რიცხვების მიხედვით პირველი 6 თვის შედეგები, რა არის მთავარი განმაპირობებელი ამის? მეღვინეებმა, იმ ადამიანებმა, ვინც ამ სექტორშია, მეტნაკლებად გაითავისეს, რომ ღვინო აი ამ ყველაფერს დაცვა ჭირდება, გაფრთხილება ჭირდება, სხვა პასუხისგებლობა, მათ შორის იმ ეტიკეტთან შესაბამისობა, თუ კონტროლის მექანიზმი იმდენად მკაცრი, რომ აი ამ და იმ საჯარიმო სანქციები, რომელიც ამ ყველაფერს მოყვება, რომ ეს იყო განმაპირობებელი, დაუშვათ აი ამ მობილიზების, რომ ასეთი შედარებით კარგი სურათი გვაქვს. ყოველ შემთხვევაში მე ბევრად უარეს ველოდებოდი ჩემი წარმოდგენით ყოველ შემთხვევაში. კი, მე მაინც იმეც ვიტოვებ, რომ პირველი არის მიზეზი, ანუ ჩვენი წარმოებლები უფრო პასუხისმგებლობით ეკიდებიან საქმეს. ჩვენც არაერთხელ გვითხოვს და ყოველთვის კომუნიკაციაში, მათთან კომუნიკაციაში ვიწყებ ხოლმე ფრაზით, რომ 8000 წელი ეს არ არის მარტო ის, რითაც ვამაყობთ, არამედ ეს არის პასუხისმგებლობა. ჩვენი ღვინო უნდა იყოს ყველაზე კარგი. ამ კუთხით მინდა ასევე აღვნიშნო, რომ ჩვენც და მათ შორის თქვათ ლაბორატორიებიც და სხვა არასამთავრობო თქვათ ამ დარგში არსებული თქვათ ასოციაციები ძალიან კარგად და ბევრს მუშაობენ.
განათლების კუთხით, თქვათ, იმ კუთხით, რომ დამწყები, ვისაც აქვს სურვილი, თქვათ, ამ დარგში ცადოს ბედი, ის ელემენტარული რაღაც ცოდნა, ელემენტარული კანონთან შესაბამისობის ცოდნა მაინც მივცეთ, რომ პირადად მეც მქონია შემთხვევები, როდესაც აი ამ ლექციებში ვიღებ მონაწილეობას, იმიტომ რომ ვთვლი, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ბევრად უკეთესია ალბათ, რომ სწორედ პრევენციაზე ვიმუშაოთ და არა ვთქვათ მერე დასჯაზე და ასე შემდეგ. რაც შეეხება სასჯელებს, პირდაპირ გეტყვით, რომ იგივე ევროკავშირის ქვეყნები რომ ავიღოთ მაგალითად, ისეთი აი როგორც არის ავსტრია, რომელიც ამ შემთხვევაში ერთ-ერთი გამორჩეულია თავისი სიმკაცრით, მართალია, მაგრამ თქვათ ავსტრიასთან შედარებით 10ჯერ ნაკლები და კიდევ უფრო მეტჯერ ნაკლები არის ის ჯარიმები, რასაც და ის სასჯელი, ასე ვთქვათ, რასაც ჩვენ ვიყენებთ მეწარმეების მიმართ. რაც ამ შემთხვევაში ვთქვათ, ლოტთან შეუსაბამო პროდუქციის ექსპორტის დროს არის 1000 ლარი და შემდეგ გამეორების შემთხვევაში ეს არის 2000 ლარი. ანუ არც ისე დიდია, ასე ვთქვათ, ჯარიმები. რაც შეეხება, ვთქვათ, მე ვახსენე ბევრჯერ პროდუქციის დასახელებასთან შეუსაბამობა, ანუ ეტიკეტთან შეუსაბამობა, ეს უბრალოდ ამგვარი ღვინოები, ეს ტექნიკური, თქვა, თემებია, შეიძლება ჩვენი მაყურებლებისთვის არც ისე საინტერესო იყოს, მაგრამ ექვემდებარება ჩამოხარისხებას, ანუ მაგალითად, როდესაც მე ვაცხადებ, რომ ეს არის დაცული ადგილწარმოშობის ღვინო მუკუზანი, მაგრამ რაღაცა პარამეტრით ის არ შეესაბამება აღნიშნულ დასახელებას, შესაბამისად ხდება მისი ჩამოხარისხება უბრალო საფერავში, რაც კი გარკვეულწილად აკლებს ღირებულებას ამ პროდუქტს, მაგრამ პრინციპში სასჯელი პირდაპირ არ არის წარმოებლისთვის, ასე რომ საბოლოო ჯამში ვფიქრობ, რომ არც ისე მკაცრები ვართ და მით უმეტეს გვახარებს ის მონაცემები, რომ ჩვენი მწარმოებლები უფრო ნაკლებად და მეტი ყურადღებით ექცევიან და ეპყრობიან თავის პროდუქტს და ნაკლებად ხდება რაღაც დარღვევების აღმოჩენა. კი ბატონო, და ჩვენი საუბრის ბოლოს რთველი მოახლოვდა. მივხვდით, რომ ის აგვისტოს ბოლოს არის ხოლმე რეალურად ამ მიმართულებით პროაქტიული საუბარი და მათ შორის მედიისთვისაც კომენტარები. მაინც როგორ ვემზადებით და რა მოლოდინი გვაქვს არსებული სურათის გათვალისწინებით, რამით განსაკუთრებულად გამორჩეული იქნება თუ არა წლევანდელი რთველი, იმიტომ რომ რთველი ეს ერთ-ერთი ყველაზე ესეთი წმინდა ამ სექტორში და განსაკუთრებული მნიშვნელობის. კი, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ ვისარგებლებ შემთხვევით და ღვინო იწყება ვენახში, ღვინო მზადდება, ღვინო დგება სწორედ ვენახში, ვინაიდან ყურძენი არის ის მთავარი ნედლეული, რისგანაც შემდეგ ეს პროდუქტი მზადდება და მიდის მომხმარებლამდე. ამიტომ პირდაპირ გეტყვით, რომ დაბალხარისხიანი ყურძნისგან მაღალხარისხიანი ღვინო არ მზადდება. გამორიცხული ამ მსგავსი რამ, ამიტომ უდიდესი მნიშვნელობა აქვს სწორედ ყურძნის სიჯანსაღეს კონდიციურობას და ასე შემდეგ. სწორედ ჩვენი ფერმერების, ჩვენი მოქალაქეების შრომა აისახება შემდგომში ბაზრებზე და იმ პროდუქციაში, რასაც ჩვენ ვაწვდით ჩვენს მომხმარებლებს. აქედან გამომდინარე, უკვე არაერთხელ მithქვამს და კიდე გამმეორდები, რომ სახელმწიფო მიიღო გადაწყვეტილება ყურძენი განსხვავებულ ფასად ჩაიბაროს, იმ შემთხვევაში თუ მას მოუწია ჩარევა რთველში და ჩაიბაროს ყურძენი, რომელიც იქნება უკონდიციო ან დაბალი ხარისხის ან დაზიანებული სხვა ფასად, ხოლო თუ რაღაც ჭარბი ყურძენი იქნა ჯამრთელი ბაზარზე, ის შესაბამისად ჩაიბაროს უფრო მეტ ფასად, რაც კიდევ უფრო გაუჩნდეს ჩვენ ფერმერს мотивация, რომ კი ბატონო, უფრო ხარისხიანი მიაქციოს. ტენდენცია როგორი ჩანს, როგორი მოსავლის მოლოდინი გვაქვს, ჯერ კი მაინც ადრია, მაგრამ მაინც. კი, ზოგადად საწყისი პერიოდი საკმაოდ კარგი იყო, ძალიან უხმოსავალს ველოდებით, თუმცა აქ ივნისის ნალექმა გარკვეული კორექტირები შეიტანა და არის რეგიონები, სადაც
არის გარკვეული დაავადებები, ჭრაკი პირველ რიგში გავრცელებული, თუმცა მოსახლეობა ძალიან დიდი ყურადღებით აკვირდება და რა თქმა უნდა დიდი მონდომებით უვლის ვენახს, შესაბამისად ვფიქრობ, რომ თუ გამოსწორდა კლიმატური პირობები, ამინდი და ნაკლებად იქნა ნალექი უკვე ივლის-აგვისტოში, ეს ივნისის ნალექიანობა არც ისე დიდ კორექტირებს შეიტანს საბოლოო ჯამში რთველში. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და მე ეჭვ მაქვს რომ და ალბათ დარწმუნებული ვარ პრინციპში რომ ამ სეზონის ბოლო გადაცემებში მე და თქვენ კლავად შევხვდებით სწორედ თვალზე სასაუბროთ ერთმანეთს. ლევან მეხუზლა იყო ბიზნეს პარტნიორის პირდაპირ ეთერის სტუმარი.